Salami. Şu adam şu da bisa. Georgian Timesis pirda piretesio laboratoriya dğes samşabatia da ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. შევთანხმდით, უკვე მე მგონი წელიწად ნახევარია გახსნილოთ, რომ ჯანმრთელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი რუბრიკა დაეთმობა ჯანმრთელობას, ვისაუბრებთ ყელ-ყურცხვირის დაავადებებზე, პათოლოგიებზე, თან მოდის ზამთარი და მოდის სეზონური გრიპები, ვირუსები, სინუსიტები და ძალიან აქტუალური თემა და თან მნიშვნელოვანია პროფესიონალის სწორი რჩევები, რა თქმა უნდა. ამიტომაც ვლადიმერ კვაჭანტირაძე, ჯაფარიძე ქემანიშვილის წამყვანი სპეციალისტი, ოტორინოლარინგოლოგი და იეშვილის სახელობის ბავშვთა კლინიკის ყელ-ყურცხვირის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იქნება ჩვენი სტუმარი და მსახიობი ნატუკა გულისაშვილი. ჩვენ ახლა ნახოთ ანასი და დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. ყველაზე სანდოჩოები ყელ-ყურცხვირის პათოლოგიების შესახებ ლაბორატორიის სტუმარია ვლადიმერ კვაჭანტირაძე, ჯაფარიძე ქევანიშვილის კლინიკის წამყვანი სპეციალისტი, ოტორინოლარინგოლოგი და იაშვილის სახელობის ბავშთა კლინიკის ყელ-ყურცხვირის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ემოციები დიდ გავლენას ახდენენ ადამიანის ქცევაზე. ძლიერი ემოცია ხშირად იწვევს აფექტურ მდგომარეობას, რაც არაორდინალური ქმედებების განხორციელების საწინდარი ხდება. ზოგადად, რა იწვევს ჩვენში ემოციების აღმოცენებას და როგორ მართოთ ემოცია? ფსიქოლოგი ხათუნა მუზაშვილი და მსახიობი ჯეფრი ჯაფარიძე სტუმრად ლაბორატორიის ეთერში. ჩვენ დაგიბრუნდით შეპირებულ სტუმრებთან ერთად ოტორინოლარინგოლოგი ვოვა ყაჭანტირაძე და მსახიობი ნატუკა გულისაშვილი. წინ ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის და იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მოვედით თქვენთან. ახალ სტუდიაში ხომ ხარ? ახალ სტუდიაში. კარგი ფეხი ხომ მქონდა? ხო განახლდა, კიდე განახლდება ჯერ სადახარო. ეჭიც არ გვეყარება, რომ კიდევ უფრო აქტიურად. ბატონ ვოვა, სუნთქვის გაძნელებაც, გიდის გამრუდება, ეს რამდენად ხშირად არის ეს პრობლემა მოსახლეობაში, რა იწვევს და ზოგადად რამდენად ხშირად მოგმართავენ აი ამ პრობლემით? მოგესალმებით ყველას და კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში, მოგესალმები. თქვენს მაყურებლებს. რა თქმა უნდა, ხშირია, აქტუალურ თემაზეა, მით უმეტეს ამ დღევანდელ საჭირბოროტო პერიოდი, რაც მოვიდა ამ ვირუსთან დაკავშირებით, სწორი სუნთქვა, სწორად სუნთქვა, სუფთა ჰაერის მაქსიმალური მიღება ორგანიზმისთვის პირდაპირ დამოკიდებულია რიგ პათოლოგიები აქვს თუ არა ადამიანს და სწორად სუნთქავს ადამიანი თუ არა. ძირითადი გზა არის ზედა სასუნთქი გზა, რომელიც შედგება რამოდენიმე ელემენტისგან. ეს არის ცხვირის რუთავისი დანამატი წიაღებით, ცხვირხახა, პირხახა და ხორხი. ეს უნდა იყოს სწორად, სწორი ანატომია, თავისუფლად უნდა შედიოდეს ამ ორგანოებში ჰაერი, რომ თავისუფლად გადაადგილდეს ქვედა სასუნთქგზებში, ესე უკვე ბრონხებში და რა თქმა უნდა ფილტვებში, რომ მაქსიმალურად შეისუნთქოს ადამიანმა ჰაერი. არის რიგი ბევრი პათოლოგიები, რაც შემდგომ დროთა განმავლობაში ხრინვას იწვევს და ალიბდებს ძილის აპნოეს, ხო, ხრინვას. რა ეშველება ამას როგორ? კი ბატონო, ესე იგი ეს ამ რიგ პათოლოგი ამ რიგ ორგანოებში თუ არის რამე დარღვევა, ანუ არასწორად თუ მიემართება ჰაერი ქვედა სასუნთქგზებში, შესაბამისად წარმოიშვება ხმაურიანი სუნთქვა. თუ არის ვთქვათ რიგი პათოლოგიები, ცხვირის გედის გამრუდება, ცხვირის ზღვის პოლიპოზი, ცხვირის ნიჟარების ჰიპერტროფია, ბავშვებში ხშირად არის ცხვირის ადენოიდების, ცხვირხახის ადენოიდების ვეგეტაციების ჰიპერტროფია, მესამე მეოთხე ხარისხის ტონზილების ჰიპერტროფია, მესამე მეოთხე, აქ უკვე დაბრკოლება იქნება და მოქმნის ხმაურიან სუნთქვას. მაგრამ არის კიდევ ძილის აპნოე. ძილის აპნოე, ეს არის როცა პაციენტი ხრინავს ძილის დროს და ამ პერიოდში დაახლოებით 10 წამის განმავლობაში აჩერებს სუნთქვას. ამ დროს ჟანგბადი ფაქტიურად არ მიეწოდება ორგანიზმს. ფაქტიურად ესეთი ადამიანი ზერელეთ სუნთქავს, არ სუნთქავს, ზერელეთ ძინავს, არ ძინავს ღმად და იმ თავისუფლებას ვერ შეიძლება და შესაბამისად ექმნება ჰიპოქსიური პრობლემები, რაც გამოიხატება სისხლის მიმოქცევის დარღვევაში, რაც გამოიხატება ჰიპერტონია, შეიძლება დიაბეტის დროთა განმავლობაში და ძალიან საშიში და საყურადღებოა, იმიტომ რომ დროულად უნდა მოხდეს. თუ ვთქვათ, თვითონ პაციენტმა შეიძლება ვერ შენიშნოს, მაგრამ იქ არის მშობელი ბავშვებთან და ბავშვებთან, იქ არის მეუღლები ან ოჯახის წევრები, რომლებიც ხრინვას და შემდგომ უკვე ხრინვა რო ხანგრძლივდება და ეს პერიოდი მიდის, მერე უკვე ძილის აპნოე
apnoebi vitardeba. Ezili sapnoe zita dat categorie bat șeileba dau cot rat ramat șeileba gamoițios, rigi patologie bit, cuit scuris patologie bit, zgidis gamrudeba, nijare bis hipertropia polipozi, magramaric, ide vertim tavari. Ir hachis patologie besarisa hipertropiuli tonzilebi da bilisasis hipertropia aseve skeli enis ziri diametri hachis ucanac edesa da skeli enas shori sarisa vicoda shirat ari zai namak acepsi gansak utrebit shirat vinc alkohol sumo ihmars aktivurat an adamiene problemis tranquilizatorebs icos mudunebas skuntovani ksovilis da hteba obstrukcia sasukrebzebos Și să vă amintesc, jagba de armidi, spiltopsi, radcomuna spiltopsi armidi, sargada de taustu și gulșita, rigi, și ucțevati probleme bi lindeba. Ici, da, zogera, ai trizeli zili, zustat magito, ac sa set adamian, sunt ai factura drami arzi, adamian, romel sunt ca sunt șvidat, și să vă amintesc, cargat gamoize, șudisat, irwasat, irasat, zili, absolut rat, irkeps. Da, răcea e bă, aset adamian, factura ta, ovel, nahor, saci, guzeps, șpotiani, sismrebiak, nerul sistem a ieșit, bă, trebuie bi MRT, bă, da, aset șem de cucă, probleme bi e Iți trebuie interesat, dar măcar obosit mîndă rămâut chrat ca să găbat. Ramde dat mă vîți, da informația mă. Xiri medic amint azuri, camuk eneba da ușat. Ai tchori șesas xorabla bi. Iți asumere camuș robas. Lor toste eset sazia noxte, bar odeset es permanent olat noxte. Es ei baton. Radcam da sorat ce fet că ei damu că de bol. Faptul că es zoga dat ișuia tătro, șeile ba colectiv și moctian sâme gobroși anu scuada menepși. Sai tu tara moi gosc mamera. Irtvarod cuas ai Ici trebuie să scurgi tot absolut în ele. Ai damisă, și ai goro, toată anicologia de damisă, și ai goro. Ici e agmoșteva, ui, merg o vel de greșit samgerare, magram sagam obituit să te. Mesam e aici, ai miara, magram ce mișuli, mama ce mi-i tot. Atcum unda. Arari, da, arari, argi, atschuiri, svetebi, ihmareban, holodam, holod, roțare, activuri surdu, roțare, rinore, anu, schuiri, da, activuri gamonadenim. Rats mokoeba patologie bi es aris haimoritebi rinitebi da ase shemdeg magdrosi gamoiqineba kholo da kholo gansazguli vadit es ari erti qvira shemdgomi gakhanzlebuli gamoqineba faktivat ari toksiuri organizmisvis itsves rogorc chvinis lorcovanis epitheliumis shesla strukturulat nu akhla meditsinis enaze radganats mitkhalit aravsni garkhovaneba qveba da motsimtsime cilindruli epitheliumi itsuleba da is akhma uko is lorcov Sinaze, icargeba, amizgarda, scurit, sotebi, nicio sizargobi, șef, vicoreba, sishadž zahteba, sunt cu acuerditar sebol, nijare, romeli, sare, sizargovani, bolkobi, teba spazmi, da, ardeba, upro, ukete, sathari. Adamene, zite, sagamo, sotebe, solis, dros. Teba stazi am sizargovshi da sheshupeba da ibereba esen. Roci aicoteben gadis periodi da are shesavamis da amis garda es sizargo shevitsoeba xteba mtlian organizmze garkveuli rigis sizargobze. Organizmshi arsebuli ragatsa protsentit gadadis. Iki igve vertebraluri arteria sazili arteriebi da organizm gulis იხდება სპაზმი და თავისთავად სისხლის მიმოქცევა ირღვევა ისე აქტიურად ისე რეგულირებადი აღარ ხდება და სპაზმი ხდება თავისთავად ჰიპოქსია მიდის გულზე ჰიპოქსია მიდის სიძაღობში ხო ანუ ეს დამატებით იწევს მე მეცაც გეტყვით რომ ამ ხანძლივი ცხვირის წვეთების ჩაწვეთებამ მე მყავდა პაციენტები რომელსაც გამოიწვია ინსულტი და ასე შემდეგ კი ბატონო ამიტომ კასთან მინდა გადავიდე კი ბატონო ისე უსმენდი მეც ასე უსმენ თუმცა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ეგ განსაკუთრებით მათ ვინც ვისაც გვიწევს ბევრი საუბარი ნატუკას შემთხვევაში აქტიური მსახიობი ხარ აი ყელის სიმშრალე თუ გქონიათ აი ერთადერთი პრობლემა სხვათა შორის და აი ამიტომაც მინდოდა რომ უსმენ გადასარეთ ხო აი ამიტომ მიუხედავად იმისა რომ ძველი ვოკალისტი ვარ მოდით ასე ვთქვათ და ქართულად როგორ არის სახმოსიმები იყო რაღაც პატარა პრობლემა არასწორი სიმღერის განსახმოსიმების ასე ვთქვათ როდესაც არის მოდუნე
ნებული და იქ პატარა რაღაც კორძიც გააჩნდა, ნუ ეს ყველაფერი დასრულდა. მონღერლის კვანძები, კი ბატონო, ეს ყველაფერი დასრულდა რასაკვირველია, ნუ შემდეგ თეატრმა გადმომწია აქეთ და ერთადერთი რაც მაქვს და მე მაინც ვაბრალებ და ყველა დამეთანხმება რომ ის მავნე ჩვევა რომელიც არის ისაა ჩვენ რო ხო ბოლი როა და რომელიც არ შეიძლება ხო ეს არის ერთ-ერთი მაპროვოცირებელი და ამის ცლაც ალბათ ხანისახან უფრო მსუბუქი ხარ ხანასეთი ხან ხო ხან ელექტრო ხანისეთი ხანესეთ ეს მე ესე ვგრძნობ ხოლმე რომ იცით რა მაგ აი ჩხაპნასავით და სიმშრალე უბრალოდ დავიწყებ ხოლას ეხლა ვეუბნები ხოლას კოვიდი არ ამახ ეს არის აი ეს სიმშრალე ხან საღეჭი რეზინით ხან მენთოლით რაღაცა ეს საწუწნე მენთოლები რაღაც კანფეტები რა ვქნათ რა გავაკეთოთ ხო ნუ მე როგორც ექიმი პირველ რიგში თითოეულ ადამიანს და მათ შორის თქვენ მოგიწოდეთ რომ ეს მავნეჩვევა და ყველას ასე უჩი რადგანაც ასეთი მდგომარეობა მეორე რჩევა ისო მაქსიმალურად შემცირება ესეც სხვათა შორის ეფექტურია პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ ცხვირზე ვისაუბრეთ და ცხვირის აქვს ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა იმიტომ რომ ჰაერი როცა ცხვირის წორაც უნთქავს ადამიანი ჰაერი თბება ტენიანდება იფილტრება და ფაქტიურად ორგანიზმისთვის სასურველი ჰაერი გადადის პირხახაში. ანუ პირის ღრუში პათოლოგია უკვე აღარ უნდა შეიქმნას თუ გამართულად ადამიანის ხორი არის ცხვირით უნდა ცხვირით უნდა აი კიდევ ერთ კითხვას დავსვა რა დროს გამოვიყენებ აი ამასთან ამასთან ერთად ვცდილობ რომ მაქსიმალურად ვიმოძრავ ასე ვთქვათ ფეხით და სართულებზეც ვიარო ფეხით. ნუ გინდა არ გინდა ამ დაუცილებლად პირი უნდა დაკეტოთ და მაქსიმალურად ეცადოთ რომ ცხვირით ისუნთქოთ ღმაც და ზოგადად თუმცა რეალურად შეგიძლიათ აი ესეთი სუნთქვითი ვარჯიშები სუფთა ჰაერზე გამოხვიდეთ და მაქსიმალურად შეისუნთქოთ ცხვირით ღმაც შეისუნთქოთ და მერე შეიძლება ცოტა კი ყველაფერს ამშვიდებს და რეგულირება სუნთქვის რეგულირებას ღამის პერიოდშიც კი აწესრიგებს ასეთი ვარჯიშები. მე ჩემ პაციენტებს ხშირად ვარიან ცხვირის წვეთებზე და ნუ ამ ეტაპზე თქვათ ქირურგიული მკურნალობა თუ მედიკამენტური ვერ შველეს ბოლო ეტაპი არის ეს რომ სუნთქვითი სწორი ვარჯიში დილას 10ჯერ შეისუნთქე 10ჯერ ამოისუნთქე სწორად პირი დაკეტეთ საღამოსაც სუფთა ჰაერზე რო გააკეთოთ 10 დღის განმავლობაში, 15 დღის განმავლობაში მიიღებ ძალიან ეფექტურ შედეგს. და მე ყველას ურჩევ, რომ და აუ გავარჯიშება ხდება ცხვირის ლოცვანის ნიჟარების, აი რაზეც ვისაუბრეთ, ცხვირის წვეთები. ხო, იმის ავტომატური მექანიზმის დაბრუნება მოხდება. ანუ რას ნიშნავს ავტომატური მექანიზმი? ნიჟარებს თავისი ფუნქცია აქვს სიცივეზე, რომ გაფართოვდეს, გაათბოს ჰაერი და სითბოზე შევიწროვდეს. ეს ცხვირის წვეთებით მოშლილია და სუნთქვითი სწორი სუნთქვითი ვარჯიშები ამას უკვე და იმ კუნთოვანქსოვილს რაც არის ნიჟარაში ფაქტობრივად ელასტიურობას დაუბრუნებ და დაუბრუნებთ ყველაფერს და ეს ვარჯიშები ძალიან ეფექტური იქნება. რა შეეხება დამატებით, თორსა მწვავე პროცესია, აუცილებლად კარგი იქნება ის საწუწნიაბები, რაც არის მენთოლის შემცველი. ნუ ჩაწუწნოთ და ეს პრობლემა რა თქმა უნდა დამხმარე მედიკამენტური თერაპიაც შეზოდიანი წყლით ცხვირის არა გაშრობს ახშერება არა არა პირიქით აშრობს არა იმიტომ აი ხა ეს კოვიდის პერიოდში უცებ ხო არ რაღაცა სხვადასხვა რჩევები ალბათ თქვენს გეცოდნებოდ რომ ზოდიანი ეს ტუტე წყლით გამორეცხა როგორც კი სახში მიხვა ძალიან უსიამოვნო შეგრძნება მინდა გითხრა და ამიტომ შეიძლება დეზინფექციის თვალსაზრისით, მაგრამ ის რომ სიმშრალე მოგიხსნათ, არა. არის ძალიან ძალიან ბევრი მენთოლიანი საწუწნიაბები, რომლებიც ანთეფის საწინააღმდეგოც არის და ამ სიმშრალისთვის ხშირად ვიყენებთ ოტოლარინგოლოგები, ახლა კონკრეტულს აღარ დავასახელებ და შეგიძლიათ გამოიყენოთ და ძალიან ეფექტურია და რა თქმა უნდა ისევ და ისევ სწორი ცხვირით სუნთქვა. ბატონობა, აი ხალხური მედიცინა და ზოგადად ხშირად არის ხოლმე რო ვიღაცა გვირჩევს წყლის შესუნთქვა, როცა ხდება, ხო აი რაღაცა ცალნესტოში და მერე მეორეში რამდენად სწორია ეს ყველა და ყველაფერი და სანამ გვიპასუხებდეთ მოდით რეკლამა ვნახოთ და უკვე გავაგრძელებთ საუბარს ძალიან მალე. კუკუშკა COVID-19 სიცოცხლისთვის საშიშია. COVID-ს ერთად უნდა შევებრძოლოთ. კვალი იმუნიტეტს მხოლოდ ვაქცინა შეგრძენს. ვაქცინა ეფექტიანია, გვერდითი მოვლენები კი მინიმალური. მეცნიერების ზარისხმებით, COVID-ის ვაქცინები მოკლე დროში შეიქმნა. მაგრამ ვაქცინა გამოცდის ყველა ეტაპი გაიარა. მისი გამოცდა სტანდარტების სრული დაცვით განხორციელდა. ვაქცინაციის სარგებელი ბევრად არემატება რისკს.
ვენდოთ მეცნიერებას. უკვე აიცრა მილიარდზე მეტი ადამიანი. ვაქცინა სიცოცხლის გადამრჩენია. აიცერი შენს. აიცერი და დაიცავი შენი სიცოცხლე. აიცერი და დაიცავი სხვისი სიცოცხლე. აიცერი და მიეცი მაგალითი სხვებს. დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ისევ მიმოგზაუროთ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ისევ მომასპინძლოთ სტუმრებს ქვეყნის გარეთ. ერთად დავამარცხოთ კოვიდი. დავინახოთ ერთმანეთი ნიღბების გარეშე. მოვლენები, რომლებიც ჩვენს გარშემო ხდება და თქვენს ცხოვრებაზე ახდენს გავლენას. შეკითხვები, რომლებიც გიჩნდათ და პასუხები, რომლებსაც ელით. მთავარი თემები. საინტერესო სტუმრები, ცხელი ამბები, ცხარე დებატები, აქტუალური საკითხები და აქტიური ადამიანები. Georgian Times-ის ეთერში თავს იყრის ყველა კითხვა, რათა მოვითხოვოთ კომპეტენტური პასუხები. ყოველ ორშაბათს, სამშაბათსა და ხუთშაბათს, 20 საათზე, ეკა სეხნიაშვილის საავტორო გადაცემა „დროული კითხვები“. აზროვნება და შემოქმედება თავისუფალი არის. პიროვნება თავისუფალი უნდა იყოს. არსებობს სასაფუძვლო კანონები, მორალური კანონები, ქრისტიანული კანონები, რომელიც ჩვენ ვარსებობთ, რწმენის კანონები. ის უნდა იყოს დაცული. თუ გინდა იყო ბედნიერი, უწყვეტად უნდა შრომობდე. ჩვენ თქვენთვის მუშაობთ. მოგეთებთ იმას, რაც ვიცით. Telekompania Georgian Times. უყურეთ Telekompania Georgian Times სატელიტზე. Azerspace 1. აღმოსავლეთის 46 градуსი. სიხშირე 11495. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლოთა გადაცემის სიჩქარე 30000. ჩვენ თქვენთვის მუშაობთ. მოგეთებთ იმას, რაც ვიცით. Telekompania Georgian Times. ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. ჩვენს თვალწინ ცოცხლდება 8000 წლის წინანდელი სოფელი. ყველა შენობა მრგვალი, წრიული ფორმისაა. ეს ფორმები უძველესი ცივილიზაციისთვისაა დამახასიათებელი. რა დანიშნულება აქვს ამ წრიულ შენობებს? ყოველ კვირას 22 საათზე. 2011 წლის ყველაზე გახმაურებული უკრაინული სერიალი Telekompania Georgian Times-ის ეთერში. ცათხართ? სერიალი, რომელმაც უამრავი ადამიანის გული დაიპყრო. დანიშნულებები. რა ხდება მაშინ, როცა სამოგზაუროდ წასული ტურისტების 12 კაციანი ჯგუფი უკაცრიელ კუნძულზე აღმოჩნდება? რას გრძნობთ და უბრუნდებით? წნარებით. სასიამოვნო მოგზაურობა თუ საბედის წერო გადაწყვეტილება? რა ელით კუნძულზე დარჩენილ ოჯახისგან განძირულ ადამიანებს? ვიხარ, რასაკეთებ? შეძლებენ თუ არა ისინი საკუთარი ცხოვრების და ახლობელი ადამიანების მიმართ დამოკიდებულების შეცვლას? მერნე, ჩვენს დროში ნაზებს და ალერსიანებს ფასი არ აქვთ, მათზე ფეხებს იწმენდნენ. კოვიდე, 19 საათზე, Telekompania Georgian Times-ის ეთერში. უკრაინული სერიალი გარიყულთა კონძული. ჩვენ დაგიბრუნდით და ვაგრძელებთ თემას. ბატონო ბაბა, საუბრობდით ხალხურ მედიცინაზე, რამდენად სწორია თუნდაც ეს ეგრეთ წოდებული კუკუშკა წყლით გამოვლება? კი ბატონო, წყლით გამოვლება ზოგადად მე არ მიმაჩნია სწორად და კიდევ ერთს ავხსნი, რომ ზოგადად თუ წყალი არ არის ადუღებული, მეტრაკლებად ბაქტერიებს შეიცავს. ამიტომ წყლით გამოვლებაზე უფრო ძალიან ეფექტურიც არის და სამკურნალო საშუალო ფიზიოლოგიური ხსნარები, ნებულები რო არის დამზადებული,
კი ბატონო, სწორი ის არის, აი იგივე ვარიანტში შეიძლება, რომ აქ აქტიური რინორი ან ლორწო, ხო, თქვა. ხო, აი სახლის პირობებში რა შეუძლიათ. ფიზიოლოგიურ წყალი გადავწიოთ ხელზე და ესოდია, მაშინ უნდა ადუღოთ, უნდა გააზავოთ ოდრა მარილი, უნდა ამას ჯობია. ფიზიოლოგიურ დღევანდელი დღე გვაძლევს, საშო არის, ვიყიდეთ ფიზიოლოგიურ ჩაულებრივ ამპულებში რაც არის, ჩავიწვეთოთ პიპეტკით და ანალოგიურად ჯერ ერთინესო დავისვოთ და სუნთქვი, იგივე სუნთქვით ვარჯიშები, ეს ფიზიოლოგიური მოქმედებს ძალიან ეფექტურად, იმ გამოშრობასაცაც მკურნალობს და გამორიცხვაზეც ეფექტურია და ანალოგიურად მეორე ნესოში ჩავიწვეთ და ანალოგიურად სუნთქვით ვარჯიშები სახლის პირობებში ძალიან ეფექტურია და შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, როცა აქვს სურდო ან სიმშრალე ან დისკომფორტი გამოიღოს. ანუ წყალი და საპნიანი წყალი ახსენეთ ხო? შესაძლებელია ეს გამოიწვიოთ. ამ ვირუსების დროს, როდესაც უკვე ნებისმიერ დაცემინებაც კი უკვე ასოცირდება იმ ავად სახსენებელ ვირუსთან, რადგან ვსაუბრობთ. როგორ უნდა გავარჩიოთ? აი თუ არის, აი ამბობენ და ჩვენ ბევრი მითს და რეალობა არ არის, როგორც ვისმენთ, რომ აი მცენარეა, არის ის სურდო კოვიდმა, არის ის ხელის ტკივილი და ხანდახარ სიმშრალე მაქვს, ხელის ვიწყებ, აბა მტკივა. აი, ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა გავარჩიოთ? და შევთანხმდეთ, რომ ჰაერი უნდა ვისუნთქოთ სუფთა, რომელიც არის ბინძური ერთმნიშვნელოვანი. სხვათაშორის მე ძალიან მომეწონა წლევანდელ წელს აქტიურად ხალხი ფაქტიურად და შაბათ-კვირასაც რომ დააკვირდეთ, პარასკევს აღამოს და შაბათს დილას რომ გადიხარ თბილისის ფაქტიურად თელი თბილისი გადის. ვისაც აქვს საშუალება დაჩა არის სოფელია თუ შეუძლია ბატონო ლისის ტბა ყველა გადის და მაქსიმალურად სუნთქავს და მაქსიმალურად იყენებს ღმერთისგან საქართველოსთვის შე ნაბოძებ ამ სუფთა ხარეს და მართლაც უნდა გამოვიყენოთ და რა თქმა უნდა სწორად უნდა გამოვიყენოთ. რა შეეხება დიფერენცირება კოვიდია თუ ჩვეულებრივი გრიპი PCR-ი ანალიზი არ იძლევა ზუსტად და ხშირად ცდება. ამას სწორად ვერ მიხვდებით. უბრალოდ ელემენტარულია ის, რომ ზაფხულის პერიოდში თანდართული ზედასასუნთქი ხო შეიძლება არანაირად არ უშლის ხელს COVID-ი კონდეს ადამიანს და თანდართული კონდეს ზედასასუნთქი გზების, იგივე ჰაიმორტი დაიმართოს, იგივე რინიტი. ოღონდ კი ბატონო, კომბინაციაში იყოს. მეც ასე გეტყვით, სადაც სუსტი წერტილია COVID-ის გადატანილი ან ხშირად მოდიან პაციენტები, თქვათ, იცით რა იქიმო, 1-4 წლის წინ, 5 წლის წინ ხშირად მაწუხებდა ანგინები, ან ხშირად მაწუხებდა ცხვირი სუნთქვის გაძნელება, რინიტი ან ჰაიმორტი. გავიდა პერიოდი საერთოდ კარგად ვიყავი, მაგრამ COVID-ის შემდეგ ისო დამეწვა ყელი, სადაც უსტე ადგილია ჩვენი ასე ვთქვათ, ავადსახსენებელი დაავადება, ზუსტად იმის პროვოცირებას და იმის წირაპლანზე გამოტანას იწვევს. შესაბამისად, ზაფხულის პერიოდში იშვიათად, ამიტომ ამბობენ, რომ სიმშრალე აქვს და რაღაცა შეიძლება თანდაერთოს გრიპით, შეიძლება გაიმორიტიც უფრო ზამთრის პერიოდში. ამიტომ მე პირადად საკუთარი გამოცდილებიდან და ახალსაც მოუწოდებ, რომ ზამთრის პერიოდში თქვა თუ არის ეჭვი, რომ აქვს COVID-ი ან ცოტა სურდო აქვს რაღაცა, თავის ნაბანავები თავით გარეთ არ გავიდნენ, მით უმეტეს ყინვაში და არ იმოძრაონ. ეს ერთ-ერთი მაპროვოცირებელია, როგორც COVID-ის, ასევე აღმავებს ამ პროცესს, აგრევე ეს სპოილია. ნაბანავები თავით არათბილად გარეთ გამოსვლა, იგივე ეჭვი თუ არის COVID-ი აქვს, არა აქვს, ან ზედასასუნთქი გზების ინფექცია არანაირად არ შეიძლება ნებისმიერ ზედასასუნთქი გზების და ქვედა სასუნთქი გზების ინფექციას ესეთი მდგომარეობა აუარესებს. შესაბამისად დიფერენცირება რა თქმა უნდა უკვე ლაბორატორიული კვლევებით. დანარჩენი ახლა სიმშრალე აქვს, ზოგს მეტად გამოხატული გამონადენი აქვს, ეს უკვე ინდივიდუალურია და ვის თან რა დაერთო დამატებით დაავადებები. შეიძლება მე COVID-იანი მწვავე ანგინა ქონდა და თან ანგინით მოვიდა ჩემთან და 2-3 დღეში COVID-ი დაუდასტურდა. ჯარი წერი აღარ ნუ მოკლედ აღარ გინდა ამ თემაზე საუბარი, ესე იგი სხვათა შორის ეს COVID-თან დაკავშირებით ყველა შეშფოთებული და გადარეულია, მაგრამ მე წელიწადში ერთხელ დავდივარ გურიაში და ძალიან გამიხარდა ერთი გურული მეზობლის იუმორი ამ COVID-თან დაკავშირებით. ნუ წელიწადში ერთხელ ერთი კვირით ჩავდივარ და ნუ მე მოვდივარ და ერთი კვირით მეორე წელიწად ჩავდივარ და სამოსვის დროს მაცილებს და მიდიხარ ვიძიაო და ნუ კი გურულად მოვყავ. კი მივდივარ ვიძია მეთქინ და ერთი წელი არ ჩამოხვალო და არა მეთქინ დაბიძე ერთი წელი არ ჩამო. კი მაგრამ მეზობლები თუ ნახეო? მეზობლები მეუთხარი, ვინ შეხვდა ახლა პანდემია? კარგად თუ მოინახულე, ახლა მგონია რომ COVID-ია და ზოგი შეიძლება დაემართოს, ზოგი ცოცხალი არ დახვდეს.
A COVID zeme obne, bet arel vidze, COVID istand akavshi, ara vidze, akh COVID so angurulebs moireba, COVID moireba gurulebs, magram age gakhedeo adesas, siasxia nakhvari sheleba gaisata da sosiali da chamoyer eti sabezolo da nakhe kargat. Nu moklet gurulebi tavistavat. Qvela pers yumorshi uguria iqo. Qvelaze gvian gakhta, qol shemtkhoshe titeli zona iqo. Titeli zona. Tsane zona iqo da titeli zona gakhta gvian. Nu acela guria și magamta și adamele romelis sâcle de nargadis covidi acela. Ii se dă tu program telia, acela este adamele romelis calaki da. Deus martiva de gadaux. Ii martiva de cacheti, aga cacheliva. Cacha, ca ii gemrieli sa rais covidi, rais covidi, ras la parat. Cot nu sa mai insa am den ma cacha am da am den ma ab genera perui da gurma. Ara, ara, cacha, acela peri, aris zomiera, zomiera, urnalo bistos. Zeda sa sutik ze bisa, peris gus microbe bis, mușoare bis tu, serti cica. Erti cica, patara, bon cica sa gaci. Iran si ro mohte ro, cola da tu arki, da bere nache orze me dida ihoca, cavar, da iti, covidi, si arga vake. Cavosavle, bat. Cel de pe milionari miti, homa, ce-am oprit vigerept. Vigerept, îmi trebuie să cun ieru, e saristor, îmi trebuie să-mi dea ruci, să-mi dea ruci. Da, să-ți duet cu el, merei, ma să, nu, achete pe merei să mă gram, nu, sau lu, trebuie să stau aria. Da, am trebuit să-mi dea ruci. Da, ar fi și în ea. Bugareț, le smitrum, bacterie, vitale. Este chidevert, homi, dar o să... Ceva patara, șrali, hueli, stui, zras, o achete, da. Albat zaliam pevra da mi-e un sa interesepses, aia ca zise. Ertert. Ho. Ata da mos pazmurom mșrali hvelari, ho. Zogadat alergiuli, ho, mar bzandere. Ara, ara, nairat, ara pe. Nu, mșrali hveli stuis, ratkma unda, isev da isev, supta hajrza sa irnoba, sori suntko, suntko. Cxherit? Cxherit, sori suntko, ara nairat pe, ce suntko, isi ama suntko. Aris, tu nahveli araris, aris specialuri medicamente pe, romele, mșrali hveli bistuis, aris, gamo iheneba da, igive, imsim mșrali stuis, mentoliani, sazuc ne abebi romlebi tsarin ძალიან ეფექტური და ტენიანობას აღადგენს და რეგენერაციას ლორწოვანის უწყობს ხელს. აი ეს არის ტენიანობის ხო ფაქტორებისგან გამოწვეული. დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი აღდგება დროთა განმავლობაში. ოღონდ ეს ზოგიერთი მოდის რა პაციენტი და უნდა რომ ხვალვე იყოს ეგ სამრეში ყველაფერი. ამას უნდა რეგულარული კეთება, სისტემატიური კეთება და ეფექტები უკვე ერთი და ორი თვის შემდეგ არის. იგივე სუნთქვიასთან დაკავშირებით, იგივე ყელთან დაკავშირებით და ეს პათოლოგები უკვე ნელ-ნელა ქრება. მე ეს ეგრეთ ხარ, საუბრეთ და დაახლოებით ალბათ ბუნებრივია რომ ჩვენ რა თქმა უნდა და მაყურებელსაც შეექმნა შთაბეჭდილება, თუმცა მაინც უნდა გკითხოთ უფრო კონკრეტულად, რას მოიცავს თქვენი არეალი, აი უფრო კონკრეტულად, აი ეს ოტო რინო ლარინგოლოგი, ეს არის მეტყველების ერთ-ერთი სავარგი. მე ვერ მომჭრი მზე ამაღლაკელი და თავს, ამიტომ ოტორინოლარინგოლანგის სამუშაო არეალი რას მოიცავს უფრო კონკრეტულად? Ესე იგი, თუ სწორად ამბობს ოტორინოლარინგოლოგი, ესე იგი ადამიანი ხო ამას იყენებს ხშირად. ეს არის ერთ-ერთი ენის გასატეხი და შესაბამისად ნებისმიერ ყელყურის ექიმი, ჩემი კოლეგები ვინც არიან, ფაქტიურად უკვე გამართულად და ძალიან კარგად საუბრობენ. ყველებაზე მოქმედებს ვიცი ყველაზე კარგად და ეფექტურად, რომ აყალიბებს, იმიტომ რომ ფაქტიურად ამოდენიმეჯერ გიწევს, ან ამოდენიმეჯერ მოსმენა გიწევს. მაგის გარდა არის ქირურგიული პროფილი, ამბულატორიული პროფილი. ამბულატორიული პროფილის ფაქტურად შევეხეთ ქალბატონ ნატასთან ერთად, ბევრი კითხვები იყო. არის ძირითადად ერთაც მე პირადად თუ არ დაკავებული, თუმცა ოტოლარინგოლოგია ფართო ისე წავე ქრონიკული დაავადებებია. აქტიურად ქირურგიული მხარით, რასაც ქვია ოპერაციული ჩვენება, ეს არის იგივე ცხვირის ღრუს პათოლოგების ზგიდის რეზექცია, როდესაც ის უნდა თუ გამრუდებული აქ სეპტორინოპლასტიკა, როცა ცხვირის დეფორმირებული აქვს და მარტო ზგიდის ოპერაცია არ არის საკმარისი, სწორად ის უკვე მიაყოლებენ ხოლმე. პლასტიკასაც ვაკეთებთ, სისორეში მოყავს ცხვირი და რა თქმა უნდა სილამაზესაც ვაძლევთ. აქ არის ორი მეთოდი, ღია და დახურული და ორივეს წარმატებულად ჩვენ კლინიკაში ვაკეთებთ. ასევე ცხვირი ძალიან ეს
Bolo periodici ძალიან აქტიურად შევისწავლეთ ჩვენი უცხოელი კოლეგებისგან ცხვირის ღრუს ენდოსკოპიური ოპერაცია პოლიპოზი ადრე იყო რომ ცხვირის პოლიპს პირდაპირ ჭრიდნენ შესაბამისად არაეფექტური იყო და პაციენტი იკეთებდა 6ჯერ 7ჯერ 8ჯერ ამ ოპერაციას დღევანდელი დღეს კეთება კომპიუტერული ტომოგრაფია ცხვირის დანამატ წიაღებზე წინას არის ისაზღვრება არეალი სად არის გავრცელებული პოლიპი რომელ წიაღიდან მოდის ანუ ფესვებიდან ვიღებთ ასე რომ ვთქვათ პოლიპს ძირიდან ვიღებთ და ენდოსკოპიური მეთოდით კამერა tu ყურებ შევდივარ სპეციალური აპარატით და აბსოლუტურად ვასუფთავებ ცხვირის ღრუს. ესეც არ არის სრული პანაცია, 1-2% შეიძლება რომ ისევ გაიზარდოს, არ იყო ქსოვილი და იქიდან წარმოიქმნა და დასებული პატარა მილიმეტრის ქსოვილი და შეიძლება, მაგრამ სამაგეროდ 10-წლიანი ან 15-წლიანი რემისის ფაზა შეიძლება მივიღოთ და ეფექტი უფრო ხარისხიანია და შესაბამისად დღევანდელი მედიცინით დასვენებულია და ერთხელ გაიკეთებს და სამუდამოდ და ლამაზად და ალბათ არ არის ისეთი დასტრესილი როგორც ბავშვობაში როგორც ხდებოდა შემდეგ უკვე მოდის ქვემოთ ბავშვებში ხშირად ადენოიდების და გლანდების ოპერაცია, ადენოიდების და ტონზილების ოპერაცია კეთება ორი მიზეზით. ერთი არის ხშირი ანგინები და ინტოქსიკაცია ორგანიზმში პრობლემები, მეორე არის სუნთქვითი დაბრკოლებები, რაზეც ვისაუბრეთ, ჰიპერტროფია ადენოიდების და გლანდების. ასევე ხვრინვასთან დაკავშირებით აქტიურად ვაკეთებთ ოპერაციას უვულოპალატოფარინგოპლასტიკა, ესეც ერთ-ერთი ენის გასატეხია და სავარჯიშოა. უვულო პალატო ფარინგოპლასტიკა, ეს არის ნაქის ოპერაცია და გაფართოება ცხვირხახის, ცხვირის და პირის ღრუს დამაკავშირებელი არხის. შეიძლება არის ხრინვასთან კუნთების ქელდება რბილისასის და რკალების წინა და უკანა რკალების თავის ტონზილებ გლანდებთან ერთად კეთდება და სანათური ფართოვდება და შესაბამისად ძალიან ეფექტურია და სუნთქვით სუნთქვაზე უწყობს. ისვენებს მართლა პაციენტი, ანუ აღარასოდეს აღარ ისუნთქებს და საშიშროება იმისა რომ შეიძლება რაღაცა ისაც წამიანა ვერ ჩასუნთქონ პრობლემა გამოიწვიოს. აი ეს ძილის აპნოები ფაქტურად იხსნება. თუ ეს არის მიზეზი, რა თქმა უნდა იხსნება. და შემდგომი ეს არის რომ ვისაუბრეთ ხორხის პოლიპებზე, არის მომღერლის კვანძები ან თქვათ პაპილომები ხორხის იოგებზე, ესე სუნთქვაზე უშლის ხელს მეტნაკლებად სანათურს ავიწროებს და შესაბამისად ენდოსკოპიური ოპერაციით ლაზერით კეთება ამ პოლიპების მოხსნა და ხორხის სახმო იოგებზე არსებული სანაზარდების მოშორება და პაციენტი უბრუნდება როგორც ხმის ტემბრი არის ისევე სწორი და სრულფასოვანი სუნთქვა. უკეთ ბავშვებს თქვენი აღარ ეშინიათ. ამ დროს აღარ. ბატონო, უღრმესი მადლობა ასეთი კარგი რჩევებისთვის, ამდენი ინფორმაციისთვის. ნატუკა, შენც ასევე დიდი მადლობა. თქვენ დიდი მადლობა, რომ მომეწე მის საშუალება, რომ ბევრი ისეთი კითხვა დავსვი. მაყურებელს კი მინდა ვუთხრა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ხალხური მედიცინას არ მივმართოთ ხოლმე და პირდაპირ პროფესიონალთან მივიდეთ, სადაც სწორ რჩევას მივიღებთ, სწორ დანიშნულებას, უბრალოდ ანამნეზს ვეტყვით და ის მიგვითითებს რა უნდა ქნათ და როგორ, იმიტომ რომ ხშირად შეცდომაში შევდივართ ხოლმე და ვირთულებთ უფრო მეტ ცელად საქმეს. ამიტომ ჯობია მიმართოთ ყოველთვის სპეციალისტს. ოტორინოლარინგოლოგი ვოვა კვაჭადირაძე იყო ჩვენი სტუმარი და მსახიობი ნატუკა გულისაშვილი. ჩვენ კი ვნახავთ რეკლამას და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. TAM Management-ი ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. ლექსში რაც ყველაზე მთავარი არის, ახალგაზრდებს უნდა ესმოდეთ, რომ გაერთიანება არის გარკვეული საკითხების გარშემო აუცილებელი. შეიძლება ყველა აზრზე ჩვენ არ ვყოთ ერთი მოსაზრების და ესავსებით ბუნებრივია, მაგრამ უნდა არსებობდეს საკითხები, რომლებსაც გარშემოც უნდა გაერთიანდეს მთელი ერი და პირებში კი რა თქმა უნდა ქართველი ახალგაზრდობა. რას ფიქრობს ხალხი? რას ამბობენ პოლიტიკოსები და რა ხდება სინამდვილეში? როგორია რეალობა? შეულამაზებლად გლობალური და საშინაო პოლიტიკა შეთხზული ამბების გარეშე. დააკვირდი რეალურ პოლიტიკას მალხაზ გულაშვილთან ერთად ყოველ ოთხშაბათს 20 საათზე ტელეკომპანია Georgian Times-ის ეთერში.
ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. ეს არტეფაქტი, რომლის ასაკი 8000 წელია, სოფლიო სტერეოტიპს დაამსხვრევს და სამყაროს ახალი აღიარებისთვის მოამზადებს. დიახ, საქართველოს არის ღვინის სამშობლო. იტყვის ყველაზე გავლენიანი სამეცნიერო ჟურნალი მსოფლიოში და ღვინის ისტორიას საქართველოდან დაიწყებს. Როგორ ახერხებს ძველი ადამიანი ასეთი რთული ტექნოლოგიური პროექტის შექმნას და მის მართვას? ცხოვრების წესი რადიკალურად იცვლება. ადამიანი ცხოველების და მცენარეების მოშინაურებას იწყებს. მახლობელი ტყეებიდან გამოაქვს ველური ვაზი და სახლთან, თავის სადგომთან ახლოს რგავს. ძველი მსოფლიოს სულიერი ლიდერები, ქურუმები, ღვინის საკრალიზაციას ახდენენ და სარიტუალო მსახურებაში მის გამოყენებას იწყებენ. Როგორია რიტუალი, რომელსაც უძველეს საქართველოში ქურუმთა კასტა ატარებს? ეს გადამალული საწნახელებია. Კიდევ ერთი მოულოდნელი სანახაობა მაჭახელას ხეობაში. ყოველ წელს დედამიწაზე 24 მილიარდ ლიტრ ღვინოს სვამენ. Სითხის ამ რაოდენობას თანამედროვე მეცნიერება ნიაგარას ჩანჩქერი ზომავს. 24 მილიარდი სითხის მოცულობა 2 საათის განმავლობაში ჩაედინება ნიაგარაში. ჩვენი მარნის მიზანი იყო, რომ ეს მივიწყებული, მიძინებული ტექნოლოგია არამხოლოდ აღგვედგინა, არამედ მისი საუკეთესო შედეგი, ვერსია, ღვინო, პროდუქტი გვენახა. გოგიძეების გაჩეხილი ვაზი და განადგურებული ქვევრები ისტორიული კატაკლიზმების ის დრამატურგია, რომელიც არასდროს ყოფილა უპერსპექტივობის არგუმენტი. გოგიძეებმაც თავიდან დაიწყეს. ყოველ კვირას 22 საათზე. Წლის ყველაზე გახმაურებული უკრაინული სერიალი ტელეკომპანია Georgia Times-ის ეთერში. Затхарт? Სერიალი, რომელმაც უამრავი ადამიანის გული დაიყრო. Денисის უმასისმრები. Რა ხდება მაშინ, როცა სამოგზაუროდ წასული ტურისტების 12 კაციანი ჯგუფი უკაცრიელ კუნძულზე აღმოჩნდება? Რას გრძნობთ და უბრუნდებით? სასიამოვნო მოგზაურობა თუ საბედის წერო გადაწყვეტილება? Რა ელით კუნძულზე დარჩენილ ოჯახისგან განწირულ ადამიანებს? ვიხარ, რასაკეთებ? შეძლებენ თუ არა ისინი საკუთარი ცხოვრების და ახლობელი ადამიანების მიმართ დამოკიდებულების შეცვლას? ნერვები ჩვენს დროში ნაზებს და ალერსიანებს ფასი არ აქვთ, მათზე ფეხებს იწმენდნენ. ხოლმე 19 საათზე ტელეკომპანია Georgia Times-ის ეთერში უკრაინული სერიალი გარიყულთა კუნძული. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი, ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეები. ყოველ სამუშაო დღეს 12 საათზე ტელეკომპანია Georgia Times-ის ეთერში გადაცემა კაპიტალის დროა. თათია დარასელია ეკონომიკის სფეროს ექსპერტებთან და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მიმდინარე მთავარ ეკონომიკურ სიახლეებზე იმშელებს. დავბრუნდით Georgia Times-ის პირდაპირ ეთერში ლაბორატორიაზე. დღეს გადაცემის მეორე ბლოკი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, პირადად ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ზოგადად ამბობენ, რომ კამერა არის ის, რაც აშიშვლებს და მე არ ვიცი, მამჩნევს თუ არა მაყურებელი, თუმცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ემოციურობა და ემოციური ადამიანები. როგორ უნდა ვმართოთ ჩვენი ემოციები, როგორ უნდა შევიკავოთ თავი, შესაძლებელია და გვავნებს თუ არა ამ ემოციების შეკავება და ზოგადად როგორ ვმართოთ? ამასთან დაკავშირებით პაციენტიც ასე თქვა და ექიმით და ფსიქოლოგიც ყავს სტუმრად. აუცილებლად ფსიქოლოგი ხათუნა მოზაშვილი და მსახიობი ჯეფრი ჯაფარიძე არიან ჩვენი სტუმრები. მადლობა. პაციენტობაზე თქვენ შეთანხმდით, ხო პრინცესა? მეც შეიძლება ჩავითვალოთ თქვენს რიგებში. რამდენად ემოციური ადამიანი ხართ? პირდაპირ გადმოვალ შეკითხვით. ემოციური ადამიანი გახლავართ ბავშვობიდან. ეს პროფესიიდან გამომდინარე ხდება ხოლმე თუ უბრალოდ ასე? არა, რაღაცა ორი კატეგორია არის: ემოციური ადამიანი, რომელიც იგივეს ფიქრობს, შესაძლოა აბსოლუტურად იდენტურად იგივეს განიცდის, მაგრამ ვიღაცას გამოაქვს გარეთ
Iată, la ce grinit. Și Klaus, tu itmens tu, ho, nu vine producător, Vigața, vinci, i ce este haos, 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 i ce este Copac, ochi se tiro, subitos, ehlaho, mitome, dezvolte, dar ce s-a și pirbati, tragați să sudați, să vă dați imulda. Anu, auzi, le blat, unde ai staici, o ta uida? Mereu, argi se mereu, la pare, că tu gamos, la gamos, la ori s-a dat, da, da. Ali, ar fi martva. Da, am ascultat subcalvatorul. Nu ha nervi bi sașlu glase, agar mi da la parake, mici salian. Ragața că te-am tu ragața e tehnică, e svitom, stablo, han, maxov, han, araim, tu tas magra. Vihle, bi da sul maxim, mi scan staro mehomar vhlis hoas. Ra, ra, metode bi, rogurunda gavum glaude, tam asim i damram, alba taj martva, ho, tu ar tebi. Vidre ceacul ai emoții. Ei, drăsa Corelia, ce ar trebui să fim mitirom, ძალიან რთულია uacuisa ubret, da, absoluturat, coloperi, ძალიან რთულია rat arvicit. Ძალიან რთული არის მაშინ, როდესაც ჩვენ ეს საკითხი არ გვიმეცადინია და არ გვისწავლია. Და ემოციების მართვა, საკუთარი თავის მართვა, ზუსტად ისე ისწავლება, როგორც ისწავლება აბსოლუტურად ყველაფერი სხვა. Ჩვენ დროს უთმობთ, ხუთი წელი ვსწავლობთ რაღაცა პროფესიას, ვეუფლებით, ნუ ერთი წელი მაინც უნდა რაღაცა თქვა ტრენინგით რომ გაიარო და შეცვალო შენი პროფესია. Თუმცა ემოციები გონია რომ თავისით უნდა იყოს მართული, ან ნეიროპათოლოგთან რომ მივალთ, იმან რომ წამლანს რომ ჩაყლაპავთ, იმან უნდა მართოს ეს. Ან უნდა დადგეს იდეალური ხანა, არ უნდა იყოს პანდემია, უნდა იყოს იდილია, უნდა გვაწყობდეს მთავრობა, მხედრობა და ყველა დათხდება. Ეს არ ხდება. Ცხოვრება ესეთი არ არის. Ცხოვრება არის ლაივი. Da, han, ასე ვთქვათ, ლომი გამოვარდება ბჭყალებში, ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ არ გამოვარდება. Კი. Ეხა არიან ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ ემოციას, არიან ადამიანები, რომლებიც არ გამოხატავენ, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ზედმეტადაც აღიქვავენ და არიან, რომლებიც არ აღიქვავენ ისე უფრო, ასე ვთქვათ, ასე მძაფრად. Თუმცა პირველ რიგში უნდა მივიღოთ რომ ემოციური რო ხარ ეს არის კარგი ეს არის ცოცხალი ხარ უბდა რო გრძნობ კარგია თუმცა ძალიან სწორად აღნიშნა ნუკამ რომ მე სიხარულსაც ესე გამოვხატავ და აღვიქვავ და ნეგატივსაც ესე აღვიქვავ და გამოვხატავ ეხლა მთავარი პრობლემა რა არის ხოლმე ის რომ ვიღაცა არ დავღალო უფრო ნაკლები პრობლემაა მთავარი პრობლემა არის ვინმე არ დავღალოს არა როდესაც ადამიანს არ შეუძლია ამის გამოხატვა Da, იკავებს, იკავებს, იკავებს და მერე ისე ფეთქდება, რომ უკვე გულ-სისხლძარღვთა სისტემას ადგება ზიანი. Პირველ რიგში უნდა მივიღოთ, გავიცნოთ, აი ნაბიჯებად შემილია, საკუთარი ემოციები გავიცნოთ, საერთოდ, როცა ვღელ რას ვგრძნობ, რა ემოცია მეუფლება. Ai tundat cargi, ha? Samsahuși, mi-i dau pirul litrema, ca ha samsahuși. Ragan stamak. Ești gansa negatură, pozitură, neutraluria. Nu li da nasculam de ramden zearies. Anu, roca ucre, pampola, pertak, virbebas. Anu, pirul, isi agar gercis. Magram, rodesat še nama suhure provaime, me i se va ofpetkti, da mi zgan tragedie skmni, esare zalian arascori mitgoma. Unda, gavicnot, čak utarem sebe, mi vihot, ta vistavlot mati სწორად დახარჯვა. Იმიტომ რომ ეს არის ენერგია, რომელიც უნდა დახარჯო და ბევრნაირად შეიძლება დახარჯოს. Პირველ რიგში საკუთარ თავს არ ვღლით ამ ყველაფრით. Მე ვიღლები, ხა ჩვენ კაცს მივსაუბრობთ, რომ იმდენად ემოციურად ვიცი ამბის მოყოლა, რომ ხან ხან ვეუბნები ხოლმე ჩემ მეგობრებს, რომ ყველანი ერთად მოდით და ყველას ერთად მოგიყვებით, იმიტომ რომ ფიზიკურად უკვე მერე ძალა აღარ მყოფნის, რომ მეოთხე ადამიანს უკვე ისე უინტერესოდ უყვები, რომ ჯობია რომ არ მოვყვედა.
Emoțiurile dramis mă ola, igivi ero spectacle itamășo. Otchjer zedizet ho, ro itamășo spectacle. Ha, normal. Dar este că este ceva de Trebuie să cobeam emoțiile, tăi răsăciți zahit, eseti davale băsuatele, rom istavlos măcola pacte. Bătându, ai unda măcoi tham, ba vite vargiș obțes, ai gati vargișet, te măcoi vite pacte. Bătici ră, ai magali, te măvdi odi cuța, și vemi rogam odet, cui maru, dar vinoi mega de aviri, cat este mebi davart scanele, cui ma, maguian debat, axi, gauxeni, ge, anu, xvela pers, cobeam emoțiile, da, cobi rogul, cam odi caret, cui da. Taxi, ciao, Jackie, mi vedi sam sa hușioți, sunt tam agon. Anu, tau da nes, tau sa humaro, i creba mara. Erti, kubira, șegilia, kavak, etu tavale, baies, balansia. Rome marto, obi pactebs. Magra Marian meori adamian, ne birom lebma, soli moi juanes, ho? Te-ai chit, kubira, te bai, soli moi. Ai întrus, mi-i dar rasul, ești nasverga. Anu, atare și ui, vina moi. Vina moi, vina moi. Vina moi, vina moi, vina moi, vina moi. Vicine, mecina, vitire, mered gebat schorebașu, anahz, da, goeune, nuicine, seriozula, cuiana, tam zgavsi, sisulele, bi, armii, cu cacrava, ce ulama zeblatuar, bice biaterian, ratotiri, cudigogoi bitirian, da, se șemdec, tare meoret schorebași guliruța, metkina. Ne gadauți că ero agar minda, ero armă ușeb gultan, agar vigzno. Dar oța meu, eta, me vergam ori tau eha negativ, ușta pozitiv, verdam ceva. Im, isini vinț gaț, ona stora tau isi tau irom, dida daret, kinos. Isini si harusat ce agar gțna pe. Nahalice, elho, nu ahalice, elho, nu da bate bine. Tau emoție, da, tau cu ela persam, to, pirul rixi unam, mi vigot, roesari, coț hali. Unda vigzno, han, unda ametiros. Arari, arsi zlieri, arari. Ძალიან სერიოზული დაკომპლექსებულობა, როცა მე არ შემიძლია გამოვხატო, როცა მე არ შემიძლია თუნდაც ცრემლი წამომივიდეს, როცა მე არ შემიძლია ვიდარდო. ბიჭო, ეხლა ხო აი ამ პანდემიის დროს ყველას გაგვიმძაფრდა ემოციური ფონი. აი ეს რაღაცა ემოციის ნაკლებად გამომხატველი ადამიანებიც კი ამბობენ, რომ ყველაფერზე გული მიჩუყდება, როცა ცოტა ცუდად ხდები ნერვები და მით უფრო ვიცით, რომ აი ეს პოსტ კოვიდური ამბე Ma datova, quali, ho, tako, muhtili, ak te uket muhoj balbo tam. Ei, ne-am zis datova, quali, da, iskaremo piro, web sad salian, didim nișnoloba, ca o tahat na rogorc, muhti. Anu, mașuel, irgoli, am situația și aris, etichet, ireba, ragața, șegrit nebebe, anu, me, ehla, mețhina, eis, hanu, na, gavia, zromovlena, da, veți adoro, ragața, ne-ar da, va balansa rog. I cam ohat, o magram, hot salian. Ehla, veți pe tot, na, bidget, i opa, sa na, me, cam ohat. Gamohat, au emoția spiruelii, nabijari, situația, anu, mi-i diodi, va cereb din manca, ne-am smodit banalul sau rep, da, una game cereb, ne-a dat uigața cea mihta. Marta situație. Meori are șepa seba da picrebi, ta vinar, i game ține, mă ramerez, vinari, tau herdi, sa tot razgaus, dar racesia, da, am calac și hoț, vorbe bagașe, da, vi coche mese. Nu, mi-i tuiton. I es ce mi azrebi, mă mi-i vida aset. Am azrebze, ucoi momța emoția, ro, gabriziandi, ta mere gabogate reacția, moț, uite, m-am în Canada, ți auedi. Agar mi-de da pene, bata Andro Shelba, gava pucio sac, mi-a dat recovista, mi-a zis, mi-a dat utharucira, au veroa ca ne prada, carga țande potet. Este da uto zero anecdote, ai mas, ca și cum tibe zero picior, ce vai da la pasul. Dai transport și uigați am zarov, da abidja pehi, pactia da abidja pehi, e ca și pe seba picrebi. Au da ma abidja budiș țar momi hada, da o să te tau hedebi, da se șemde, da o să te drato unam zarov de autobus, da raver da o imsa hure romancana. Anu, vi gaci, rami martule bit coca, magra, rami martule bit, ați vi coca bit, mi martule bit, ra probleme bit, schaureba și gamaci, are să urpa sonebis complexi mag, ce mai trebuie să-l pasi armontos.
ucurat mere vaketeb imas rom gaugiziandi da mere reacțias rom miuci mauciye qola mets gadauare da chaveti situaze ekhla ucurat ra xteba pirlo rikshi emotsiebi gvekhmareba imashe ro vipovot problemuri situatsiebi me sheleba ver xtebode ro me realurat kompleksi mak Realurat შეიძლება ვერ ხვდებოდი, არა, ალბათ ვერც ერთ შემთხვევაში. Და ემოცია მეხმარება, რომ გავაანალიზო რა მაღიზიანებს რეალურად, ხვდებით? Და დავუჯდე იმ საკითხს ცხოვრებაში. Ეს არის სიგნალი, რომელიც გეხმარება ცხოვრებაში, აირჩიო რა გინდა, რა არ გინდა. Მაგრამ ეხა ამ წუთში დავუბრუნდები ისევ, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ვმართოთ. Მოდით დავიწყოთ, ანუ პირველი Gver da vaqene mankana an damabijes fexi. Egreve momdis azri. Kho chven shegulia da viqvat me am khalkhis galanzgvas chem pikshi. Egreve egreve vblokav da alternativul sam pozitivur azrs vukhmob, ra movipikla. Ra sheidzleba, ara, ra sheileba am situatsiashi. Kho man tu aris adgili pirobit. Itsi ra qleto ada imito damabija, isets ar ari adamiana. Vamartlebt anu situatsias. Ara, realobas vkhedavt. Imito ro realoba ari ro qleto ada damabija. Realoba ari ro is ro chamixta me tsin, kho? Imasats daqeneba undoda da svadgili ari. Daqeneba undoda da sheidzleba. Imasats isi aguiandeboda da sheileba metsase moktseuliqavi. Ხდები, ან იქნება იმას რაღაცა სასწრაფო, ისეთი რაღაცა ჭირს, რომ საერთოდ ძდილობა და ყველაფერი გვერდზე გადასა. ეგოსთან ხომ არ მივდივართ შემთხვევით. და ასე რომ ყველა მიფიქროს რა კარგი იქნება. თან ყველასაც გისმენთ, მხოლოდ საკუთარი თავით შემოვიფარგლებით და აბსოლუტურად არ ვუშვებთ საბნახავ საპირისპირო აზრის პატივისცემაზე, რომ სამწუხაროდ ჯვარი გწერია. ეს ჩანს თუნდაც სოციალურ ქსელში. Sadrat paralelis gavleba ak sheidzleba? Ki, autsileblat. Imitom rom ai ekhla razets me saubrob tu ese 4 nabijat tu davshlits chvens bolo reaktsia, totsa uqirit sanam situatsidan daqebuli qvirlamde misuli ak ukve dgeba faseulobebis sakitkhi. Anu, saertot vinavar me pirovneba vinavar, kho anu me unda meuxerkhulebodes rom me sul vigatsebi arian tsudebi. Khtebit anu sul vigatsebi tsudebi ver arian, shen garshemo sul vigatsebi tsudebi tveren seriozuli problema gak. Și ყველა დამნაშავეში. Ai, აქედან უნდა დავიწყოთ. Და აღარ მინდება მერე მე ყვირილი. Მე რომ ვიცი რომ სიყვირილი არის სისუსტე. Ანუ ადამიანი როცა ყვირის, ეს ნიშნავს ნიშველეთ სუსტი ვარ, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. Აი, აი, ახლა ყველა შეგრცხვა უცბად ეს ეს გააკეთე. Ანუ ფასეულობის დონეზე თუ გავიაზრებთ, ეს არის ნეგატიურ გამოხატვას გვსაუბრობ მე, ხო? Ეს ჩვენ სულ სხვა ადგილამდე მივალთ, იმიტომ რომ არის რეალურად, აი ვიღაცას ბავშვი მიყავს საავადმყოფოში, ხო? Ეხა მე რო ეს ვიცოდ, ვერ მე ჩამიხტეს და სულ არ წავალ ჩემ საქმეზე. ესე ხო, მაგრამ ის ხო მე ვერ ამიხსნის ამას. ჩვენ ხო არ ვიცით ადამიანი, რომელმაც გადაგვასწრო საცობში რა ხდება მის ცხოვრებაში და ის რომ მან გადაგვასწრო და თუნდაც ჩვენ მივეცით საშუალება რომ გასულიყო, ჩვენ ამით შეიძლება ადამიანის ცეცხლე გადავარჩინოთ. თუმცა ქალბატონო ხარ, ვინაიდან თავიდან გადაცემის ბლოგში შევთანხმდით რომ მეტნაკლებად ხო მე უფრო მეხება ეს საკითხები და თაკოს ამიტომ მე ვილაპარაკეთ მეც. Მე მქონია შემთხვევა რომ აი მართლა რომ ჭკუიდან გადავსულ ვარ იმ სიტუაციაში ამაზე უფრო მშვიდად და წყნარად დამიწყია ლაპარაკი იმის კონკრეტული სიტუაცია გამინეიტრალებია ამით უბრალოდ მე მართლა მოსასულიერებელი გამხდარ ვარ აი ეს რა შემთხვევა ამ ასეთ დროს ვთრგუნავთ ემოციებს კი არის ხან და ხა როცა ყოველთვის უბრალოდ ამ რო ამჩნევ გონებით რომ ეხლა აქ თუ იყვირე აქ ძალიან გადაჩენილი ხო ყოველთვის ხო და რაღაც აღარ ვუკებ თავს რაღაცა რომ აი ხა მე უნდა გავძლო მე უნდა გადავჭე და მე რე მოწყვის ხო მე რე გავიმასკენი ხო მე გაიტიში და ყოველთვის შეგვიძლია თავის შეკავება ყოველთვის მართლა თუ რაღაცა ფსიქიატრიული დიაგნოზი არ გვაქვს თავის შეკავება შეგვიძლია და იცით როდის ვაძლევ თავისუფლებას გამოვხატოთ როცა ვიცით რომ მეტნაკლებად შეიძლება გაგვიტარონან გაგვივიდეს სახში ვარ. აი, ათამდე დავიწყოთ სტოპილაკი. იცი რა, არის სიტუაცია, სადაც ვერ მისცემ თავისუფლებას, რომ გამოხვიდე და იყვირო. Და ამას ძალიან კარგად ეს ჩვენ გვაწყობს. ყვირილი გამოხატო ერთის მხრივ არის, როცა მე მაწყობს. აი, თუნდაც იგივეს ეხა მანქანის დაყენებასთან რომ მივედი, ხო? იგივე სიტუაცია, წამოვედი ნერვებაში, მოვედი სახში და ვიძახი, რომ ეს რა არის? მე ვაძლევ თავისუფლებას, რომ ვიყო გაღიზიანებული, რის გამოც აუცილებლად პრივილეგიები მაქვს. ჩემი ხარჯები წევრებთან ისინი გეუნები რომ ვაიმე ინერვიულა მოდი ამას ნუ გააკეთე მოდი ნურც იმას ნუ გააკეთე ანუ გვითმენენ ეს ერთგვარი სპეკულირება შეიძლება იყოს მაგრამ თქვენ რაც თქვით როცა ძალიან დიდ რესურს ხარჯავთ თავი შევიკავო და მერე ხვდები ცუდად ეს ნიშნავს რომ აი ეგ კუნთი არ აგაქვს ნავარჩი შე მაგას რომ გააკეთებთ ერთი 10 ჯერ
Mere უკვე ძალიან მარტივად გამოდა, გამოვა კი, ძალიან მარტივად დააბალანსებ. Ეგუნა ბაბა. მე ვიტყვი და მას. რას გამოყავთ მდგომარეობიდან, ეგეც გვიჭირს. ჩემთვის არის მიგნებული მაქვს ბავშვობიდან მიყვარს და ბედნიერი ვარ რომ მიყვარს ვარჯიში. Vardiși are ertadeti, șeba de gamă. Mi-mi tu mete, se te emoțiuri lucrare, ia gata, atka sudri de bau șobi de nou. Igadagak, igadagak, tu mi-ai dat scali, are fantastica, șuebi, sai, șapi smigeba, curua, ai suimatski, nu ai, ragat sa imaski șuba, raga, cocaus, sa si am unul dat de bita, dar vardiși are, nu ai, ragat smigobre, mai si are, albodi, mama, albodi, vardiși obdi. Când eu probzi me dar isac mero de sat emoție bis martva uci, sunt doar șeidele pe care me rațarunda, mi-o hădă o timp să rog braz de bici, onat ma bici, oleva schesiți, și stați de plope bici, oleva perimagram, rode sat hart mama gați, da, albat ragața, ahal gazrdova, iar da, nu ai în garda te chisa sa și ce obiți mă cuțe viat, ragat. Ai am dros emoții Europa, am un fel de homarare. Și să rac cu ea, meți cum e cu ea, da. Mama ca să zici, upro, și eu, rac, mai lagața, cu ea, li lagața, sos, ce te chivuz, mișuele ciudat, cu ea la ciudat, arista, aia sunt gaia, zero, sirțuili, arghihte, vara, lagați panica, da, mai me de dan, ai cu ane, tavi, cu problem, ara uina ar se bobs, tu arci, vada, arșia, da, ara, depresie, grijă, acolo, psihiura ce și le-a de mine, da. Securat, tu, șen, ușor, imas, tu, opilicat, pretenzii ca crui, o, ese, sabzoluar, iro, ragațe, emoție, egoisturi, țari. Șen, șen, ro, ciubob, șen, ro, pzolop, i hargebi. Șen, egoist, schoase gada, ca crani, ai sudi, apavis gada, ca crani, negativi gada, ca tu, imas, tau, ești problema. Sirtsuli, țari, uherhuli, ca ce zgan, uite, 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 ai mie, v-am vrut mehan, dacă am gonit, eu homar v gligar, ce m-am copit. Ca obi, te-am hotat, e tan, e interesant. E tan, are arator, e tan, e spectacol, e ucurb, anu, e schoare, tu, chubob gli, magram, tu, brodo, te-am bons, e bine, emoții, urat, e sviv sebi. Magram, acolo, te-am zan sa interesa, ramei, onat, cu ami, Adamiani, romels, romelsat, sunt daro, e cu iros, da, cam o hotat, e emoția. E sari, Adamiani, romelsat, zalien, da, bali, energetica. Dar tu, ce am, sau, bro, timaze, rom, vinarian, vampire, bine, energovam, energo vampiri are Adamiani, romosat gamuha, harts, opitan, șen. Ai tavisi, gademot, hebar, sudat, hebi, magam, bai, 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 gademot, hebar, sudat, ai ჩხუბები და წამოყვირებები და აფეთქებები რო გვეწყება, პარალელურად გვეწყება მინდა ჩამოტკბილი და პარალელურად გვეწყება უნდა შოპინგი წავიდე რაღაცები ვიყიდო. მე ვიყოფილარ ძალიან მშვიდი. არც ერთი მაქენან არ ამიტომ ვიყო ემოციური ეს ძალიან კარგია, მაგრამ როდესაც აფეთქებები და ეს აგრესიის გამოხატვები მაქვს, ეს ნიშნავს რომ თქვენი ორგანიზმი და თქვენი ზოგადად თქვენი მთელი ფსიქიკა ითხოვს დახმარებას. ამ დროს ჩვენ გვჭირდება ან მედიტაციური სავარჯიშოები, ჭირდება ან სეირნობა და ან გჭირდება სირბილი დავარჯიში, ვის რა უფრო მესატარებელი. Ხო ბატონო ხათუნა, ჩვენ ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, მე აუცილებლად მოგცემ საშუალებას, რომ რაც შეიძლება მარტივად. Არ ორის ჩათო მინდა რომ ვარჯიში გარეთ თქო, ექსტერიერში, იმიტომ რომ გარეთ გვაქვს ჩვენ დე ვიტამინი. სანამ ეს მოცემულობა იქნებოდა ნუ ეს პანდემიის ამბავი, აი გარეთ მინდა რომ პარკში, ნუ რა ვიცი, საბურთალოზე, სადაც ვისაც როგორ მოეწერა კვადრატიკო, აი სულ მატრია ხოლმე, რომ იქ ჩემ ხელებიც ამ ნიშნულობა რა ასაკს ახალგაზრდებიდან დაწყებული, მინდა რომ ქალბატონები და კაცები ნახო. ეს ხედავდეთ რომ ყველა ქალბატონი იხარჯებ მე რა იქ რაღაც ყველა ისე არის, ყველა ერთმანეთს ეფერება, ყველა ბუნებრივია, რაღაც არ არის გაღიზიანებული და რაღაც ისეთი დილამშიდობისა, იქ და ისეთი კეთილი აურების გაცვლა, რომ იქიდან უკვე დატენილი და პოზი ძალიან მაგარი ძლიერი მოდიხარ უკვე იქიდან. Და მთელი ძალიან დიდი დღის მონაკვეთი უკვე რაღაც შენი ცხოვრება და იქ ქვევით გიგვიძებენ ქალაქსა და ჩადიხარ რა რაღაც გამოდიხარ. Ну-то მე მინდა რომ სანამ საინფორმაციო უნდა გავიდეს და ჩვენ ყველამ ვიცით და ყველა გადაცემაში ვამბობთ რომ საინფორმაციო არის ხელშეუხებელი და შესაბამისად ხო, ну ბოლოსკენ უნდა გავიდეთ, თუმცა ქალბატონო ხათუნა მინდა რომ დამემოწმოთ, არ ვიცი სწორად ვიტყვი თუ არა და თუ კი არა შემისწორეთ. ყველაფერი სწავლადია. Ყველანაირი ტექნიკა სწავლადია. ემოციის მართვაც ჩვენ წინა გადაჩენილ თამაშში ვისაუბრეთ, ოცნებების ასრულებაც შესაძლებელია, თუ კი ამის ვიზუალიზაცია სწორად მოვახდენთ, თუ კი კონკრეტულად ჩავიფიქრებთ რაც გვინდა.
ესეც ასეა, ხო? აი ეს პატარა რეზუმესავით უნდა გავაკეთო. ესეც ასეა, მარტივია, ოღონდ უნდა მინდოდეს, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული იარაღი სპეკულირების, ჩემ ჭკუაზე დამყავს ყველა, განსაკუთრებით ოჯახის წევრები, რომელსაც უყვარხარ და ვაიმე აი სადა და თავი რომ ვერ დაკავს ხისი. Ну აი რა არის ხარზე ამას გაცნობიერება უნდა, სამწუხაროდ ხშირად ადამიანები ამას ვერ ვაცნობიერებ თუ აცნობიერებენ როგორ გნებავთ, ისე ვთქვათ, ყველაფერი სწავლადია, პრობლემა არაფერი არ არის. თავისუფლად შეიძლება, რა ვიცი, 10-12 გაკვეთილში, გაკვეთილი რო დავარქვათ, რომ დაუთმოთ 10-12 საათი, ნიყოლებით იმას, როგორ მართო ემოციები, დარწმუნებული ვარ, 10-12 დღის მერე ადამიანებს, ანუ 60-70%-ით უფრო უკეთესად შეიძლებათ მართონ თავიანთი ემოციები. თუმცა ემოციები არ უნდა დავკარგოთ, იმიტომ რომ ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება, შევიგრძნოთ გარე სამყარო, ემოციებს თუ დავკარგავთ, შეყვარებულებიც აღარ ვიქნებით. ჯარის წელია. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ინფორმაციული და ესეთი არადამღლელი ეთერი გამოგვივიდა. ნამდვილად საინტერესო. დიდი მადლობა მოწვევა. მადლობა, გელოდებით კიდევ და ჩვენ როგორც უკვე გითხარით, საინფორმაციო უნდა ნახოთ თქვენ სულ ცოტა ხნში სტრიმი და მიიღოთ ობიექტური ინფორმაცია. ჩვენ ხვალ პირველს როცი აკლია შევხვდებით ერთმანეთს. დროებით. ერთმანეთს გისურვებთ.